მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, როგორ ხართ? მომენატრეთ. ორი დღეა ლაივში არ გამოჩენილა და მომენატრეთ. გუშინ მართალია ჩემს მეუღლესთან ჩავწერე ლაივი, მაგრამ ეგ ხომ არ ითვლება ჩემს ლაიფად. თუმცა მაინც ჩემი ლაივი იყო და საკმაოდ ბევრი გამოხმაურებაც ჰქონდა, რატომღაც ჩემი მეუღლე ძალიან დიდ, რატომღაც არ, ნუ დამსახურებულათაც დიდ ყურადღებას იპყრობს და ხალხისთვის უფრო მისაღებია, ვიდრე ჩემი საუბრები. ალბათ იმიტომ, რომ უცხოელია და ქართულად საუბრობს და უფრო სხვანაირად საუბრობს, ვიდრე მე, არაემოციურად, ჩემსავით. და ამიტომაც დიდ ყურადღებას იპყრობს. ახლა რამდენიმე დამიკავშირდა პირადში და გასაუბრება სურს ჩემს მეუღლესთან. ჩემთან ნაკლებად. ხო. ეხლა ვისაუბრებ მე მესამე დღის შიმშილზე, მეგობრებო. მოგეხსენებათ, რომ შიმშილობთ რამდენიმე ადამიანი, რომლებიც შემომიერთნენ, დედა ჩემიც მათ შორის, და ეს დაიწყო სამი კვირის წინ. სამი კვირის წინ დაწყებული შიმშილი, რომელიც ყოველ კვირეულად იზრდება ერთი დღით, აი მაგალითად წინა პირველ კვირას ერთი დღე ვიშიმშილეთ, მეორე კვირას ორი დღე და ეხლა უკვე მესამე კვირას სამი დღე ვიშიმშილობთ და მინდა მოგიყვეთ აი ამ პროცესების შესახებ, რა როგორია მესამე დღე. ეს არ არის მხოლოდ სამდღიანი შიმშილი, მეგობრებო, ეს არის შიმშილი, რომელიც ყოველ კვირა იზრდება. რა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ისეთ კითხვებს მისვამენ ხოლმე, რომ ვერიგებენ, ანუ გონიათ, რომ სამი კვირა შიმშილობ უკვე. არა, სამი კვირა კი არ შიმშილობ. კიდევ გავიმეორებ რა. აი მოიც, ერთი წუთით განახებთ ჩემ ცხრილს და უფრო ადვილი იქნება ალბათ იმის გაგება, რას ვამბობ რა. აი ხა ეს პირველივე ცხრილი, როგორც ჩამოუწერე, ნახეთ, ეს იყო პირველი კვირა. პირველი კვირა ვიშიმშილებ მე 17 ნოემბერს. მერე მეორე კვირას ვიშიმშილა 25-დან 26-ამდე. მერე აი ახლა ვიშიმშილებ 4-დან 6-ამდე. და ესე იზრდება ყოველი კვირა. ანუ შიმშილობის მეორე დღიდან აითვლება ორი კვირა და აი ნახეთ, სამ წლიანი თუ ორ წლინახევრიანი გეგმა ჩამოვწერე. ამას მივყვები. ესე მირჩიეს. და ჩემი აზრით ადვილია, იმიტომ რომ ნახეთ, პირველ დღეს, პირველი დღის 4-დღიანი შიმშილი ძალიან ადვილი იყო. მე 4 დღე ვიშიმშილა თითქმის, იმიტომ რომ შიმშილისთვის ვამზადებდი თავს და ნახეთ, 2 დღე ცოტა ვჭამე, პირველ დღეს მარტო მარტო მიწის თხილი, მეორე დღეს კარალიოკი და ეს არ ითვლება შიმშილში, გესმით? ანუ შიმშილი ითვლება, როგორც ვთქვით, მარტო წყალზე რომ ხართ. მარტო წყალზე. ამიტომ პირველ კვირას ერთი დღე გამომივიდა, მეორე კვირას ორი დღე და ეხლა მესამე დღეზე ვარ და აი მინდა გითხრათ ეხლა რა მოხდა. პირველი დღე საერთოდ არ გამიჭირდა. ვიყავი როგორც აი ჩვეულებრივად დავდიოდი, ყველაფერს ვაკეთებდი და არანაირი გასაჭირი არ მქონდა, არც მშიოდა და არც დაღლილი ვიყავი და არც თავბრუმე ხეოდა. მეორე დღე, ანუ გუშინდელი დღე, იყო ძალიან ჩვეულებრივი, ესევე ბროწეულის დავკრიფე, რაღაცები გავაკეთე სახლში, მაგრამ ძირითადად ვიწექი რა, ესე სლიპ მოდუსში ვიყავი კომპიუტერულიანით. ეხლა მესამე დღეს რა ხდება? გუშინ საღამოს, გუშინ ღამით უკვე, მაინც და მაინც ისე ემთხვევა, რომ როცა ვიწყებ შიმშილს, მაშინ მოაქვს ეს პიცა. მე და პიცა. მაშინ მოაქვს ეს პიცა, მაშინ ხდება ეს დაბადების დღეები. ნუ ჩემს მეუღლეს და ჩემს გოგონას დაბადების დღე ჰქონდათ ახლა მიყოლებით და ეს ტორტები, ჩემი საყვარელი საჭმელები. მაგრამ საქმე იმაში, რომ არ მომდომები არც ერთი. გარდა იმისა, რომ აი თავში ვიცოდი, რომ აი ეს საჭმელები მიყვარს მე ახლა და აქ არის და ვერ ვჭამ. გარდა მაგისა, ანუ შიმშილის შეგრძნება არ მქონდა საერთოდ, სანამ არ გახდა ღამის 9 საათი. ღამის 9 საათზე უკვე დამეწყო შიმშილის შეგრძნება. და შიმშილის შეგრძნება რომ დამეწყო, ნუ საქმე იმაში, რომ როდესაც უკვე შიმშილის შეგრძნება იწყება, აქ უკვე რეცეპტორებს შენ უგზავნით, ვინის რეცეპტორებს, რომ ეხლა ტვინი მიჩვეულია, რომ ეხლა უნდა ჭამოს, მაგრამ ეხლა უგნები შენ, რომ არა, ეხლა არ უნდა ჭამო, ეხლა კიდე ცოტა უნდა გაუძლო და აჩვევ
შენს სხეულს და შენს ფსიქიკას, რომ უკვე ორი დღე კი გაქაჩე, ეს მიაჩვიე წინა ორი კვირა ავარჯიში შენი სხეული და ფსიქიკა, მაგრამ აი ახლა უკვე მესამე დღე რო იწყება, უკვე შენი ფსიქიკა ითხოვს რაღაცა იმას, რასაც მიჩვეულია. ჩვევის გადაგდება ხდება ახლა აქ გესმით და როდესაც უკვე ნებისყოფას გამოიმუშავებ, ანუ რა არის ისეთი ღვაწლი, რომ როგორ არის ნათქვამი, ღვაწლი ის არ არის, რომ არ გინდოდეს და ააკეთებდი ადვილად. ღვაწლი არის ის, რომ გინდა და აი ამას ერევი, გესმით? და აი უკვე როდესაც უკვე სხეული გეუბნება, რომ ახლა მინდა რაღაცა ქშია, რაღაც მოთხოვნილება გაქვს შინაგანი, მუშაობ ფსიქიკაზე, იწყებ უკვე მუშაობას, რომ აი ახლა ცოტას უნდა გაუძლო და მესამე დღეს უკვე მიაჩვევ, და მესამე დღეს რომ მიაჩვევ, აი უკვე მეოთხე კვირას, სამი დღე იქნება ადვილი და მეოთხე დღე უკვე ძნელი. ესე თითო-თითო დღეს აჩვევ რა, ხო გითხარით? აი ორი დღე ისე გავიდა, რომ არც მიგრძნია საერთოდ შიმშილი რა, იმიტომ რომ წინა ორი კვირის მანძილზე მივაჩვია ჩემი სხეულიც და ფსიქიკაც. დედაჩემმა სხვათაშორის ერთი კვირით გვიან დაიწყო და გუშინ ძალიან მაგრად იყო, ანუ ორი დღე შიმშილა დედაჩემაც და საერთოდ არ შიოდა, ანუ იმასაც საერთოდ არ შიოდა. ხო და ვეკითხები დედაჩემს, რომ მეთქი, ხო წარმოგიდგენია მეთქი, ახლა ჩვენ რომ მიჩეული ვართ იმის ჩაგონებით, რომ აი საჭმლის გარეშე ვერ გაძლებ, საჭმლის გარეშე მოკვდები რაღაც. აბსოლუტურად ჩვეულებრივად გაძლებს ორგანიზმი ორი დღის განმავლობაში, თუ კი შენ მიაჩო მას. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ძალიან მაგრად მშია, აი ისე მაგრად მშია, რომ ხო მშია, მაგრამ საქმე იმაშია რომ პროცესებს ვაფიქსირებ ჩემს სხეულში რა. აი მაგალითად ვირუსი მქონდა, რომელიც მთლიანად ყელის ტკივილით დაიწყო და მერე ხმა ჩამიწყდა და ასე შემდეგ, მაგრამ ორი დღე არ მიჭამია საერთოდ და ეს ვირუსი თავისით გადავიდა. ეხლა ნახველი ამოდის, გესმით? ანუ საინტერესო პროცესი დაიწყო ის, რომ თვითონ აი სხეული თვითონ აგვარებს აკითხებს ორგანიზმში. დღეს მაგალითად ძალიან რომ შიოდა დილით, თაფლიანი წყალი დავლიე და პირში რაღაც სიმწარის გემო დამრჩა. და ამ სიმწარის გემოს მე ვერ ვიტან ორსულობებიდან რა, და ამიტომ აი ამ ხელა გამხმარი პური მივაყოლე და მე ვთვლი, რომ ეს არ ითვლება შიმშილის დარღვევად, იმიტომ რომ ეს სიმწარე გადამივიდა და მომეშვა რა, ეს სიმწარე არ მიყვარს სიმწარე. საერთოდ თაფლიან წყალს თუ არ დავლევდი, უფრო კარგი იქნებოდა ალბათ რა, იმიტომ რომ მანამდე არ მქონდა ეს სიმწარე პირში. ხო და კიდევ რა არის, იცით კარგი მეგობრებო, გუში რა გავაკეთე, იცით? კერკი, ანუ შვინდის კერკი, ნახე, ერთი ძალი შვინდის კერკი ჩავიდა პირში და მთელი დღის განმავლობაში წუწნიდი ამ კერკს. ენის ქვეშ მქონდა რა, კი არ წუწნიდი, ენის ქვეშ მქონდა, აი ეს ნახეთ, ეს. და რა თქმა უნდა, ხა ის რაც აქვს ხორცი ამას, ხო თვითონ იშლება და ჭამათ არ გეთვლება, მაგრამ კარგი არის ის, რომ ნერწყვის გამომუშავებას უწყობს ხელს. და ნერწყვის გამომუშავება, ეს კარგი არის ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ პროცესები მიმდინარეობს იქ თავისთავად და გაუწყლოების ის არა, გაუწყლოება რა, ანუ ნერწყვის გამოყოფა თავისებურად გამოყოფს იმ ნივთიერებებს ორგანიზმში, რაც ორგანიზმისთვის საჭიროა. მაგალითად მაგნიუმს თუ არ ვწდები რა, და მაგნიუმის გამოყოფა კუნთებისთვის ძალიან კარგია. ალექსანდრე მეუბნება, პავლე მოციქული იძახდა, ნუ გახდებით ადამიანო ობის მონებისა, გუთარ თავში უკაცრავად ადამიანობის მონები, ადამიან ობის მონები საკუთარ თავში. აი ახლაც ჩავიდე ბენის ქვეშ და ისე დაგიწყებთ ლაპარაკს, იმიტომ რომ ყელის სიმშრალის დროს ნერწყვი აუცილებელია, რომ გამომუშავდეს, და ნერწყვი თუ არ გამომუშავდება, ყელი გიშრება და
ჯერჯერობით ყელის ტკივილი არ მაქვს, მაგრამ ყელის სიმშრალე მაქვს და ამიტომ ამ გეგმას მიყვები მე, არ მინდა რომ, ანუ მინდა რომ ამ გეგმას ეს გეგმა შევასრულო ბოლომდე რა და ამ ავადმყოფობამ ხელი არ უნდა შემიშალოს ამ ავადმყოფობამ თუ ვირუსმა რა და აი ბავშვებს ახლა ძალიან ხშირად მოაქვს ვირუსი სახში და მაგაზე ხوار ვიქნები რომ ვირუსებს ვაჯობნინო. ხო, პავლე მოციქული მართალი იყო, არ უნდა გახდე ადამიანობის მონა, არ უნდა გახდე. შენი თავის მბრძანებელი შენ უნდა იყო. ანუ შეეულის მბრძანებელი შენ უნდა იყო. აი ხო, ხო მეუბნება ჩემი შეეული, რომ აი ჭამე, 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 ჭამე და რაღაცა ზოგ მომენტში არის ის, რომ უბრალოდ ხშია რა, ანუ ძალიან მაგრად ხშია, მაგრამ თუ არ იმუშავე რა გამო. და რთული არის რა იცით, რომ ყოველ კვირა, ანუ ერთი კვირა გაქვს ჭამის დრო. ერთი კვირა, ანუ ნახე, იშიმშილე ხო? დღეს იშიმშილე, ხვალიდან უკვე ერთი კვირა უნდა გადაითვალო. 7 დღის მერე, ანუ ერთი კვირის მერე ისევ შიმშილობ, ოღონდ ერთ დღეს უმატებ ვიდრე წინაზე ისიში. მე ისევ შიმშილის ბოლო დღიდან გადაითვლი ერთ კვირას და ასე გრძელდება და ყველაზე რთული ალბათ იქნება, მაგაზე არ ვფიქრობ, მაგრამ ლოგიკური იქნება ახლა რომ ყველაზე რთული იქნება, აი როცა 29 დღე ისიმშილებ და ერთი კვირა გაქვს მე ჭამის დრო, იქ მაშინ ხო ძალიან ბევრს ვერ ჭამ, იმიტომ რომ ცოტა-ცოტას ჭამ ისევ რა გამოსვლისთვის. და ამ ცოტა-ცოტა ჭამის შემდეგ ხო არ ვიცი რამდენად ახლა მოასწრებს სხეული შევსებას, რომ კიდევ 29 დღის მერე 40 დღე ისიმშილა ერთი კვირის მერე და აქ ცოტა დავფიქრდი, რომ სხვანაირად ხო არ უნდა ერთი კვირა კი არა იმდენივე დღე მისცე გამოსვლისთვის რამდენი დღეც ისიმშილე. აი მაგალითად თუ ისიმშილე 28 დღე, ერთი კვირა კი არ მისცე გამოსვლისთვის შენს ორგანიზმს, არამედ 28 დღე მისცე გამოსვლისთვის და 28 დღის მერე კიდევ დაიწყო 29-იანი 29 დღიანი შიმშილი. იმიტომ რომ როდესაც არ ჭამ ხო, ეხლა პირდაპირ ვერ დაეტაკები საჭმელებს და ვერ შეჭამ ისე როგორც შეუულია, ნელ-ნელა იწყებ ცოტა-ცოტა დოზებით და ცოტა-ცოტა პორციებით, უფრო სწორედ პორცია რა შეშ. პორციებით და ნახე 28 დღემდე ხო 27 დღე ისიმშილა, 27 დღემდე 26 დღე ისიმშილა და თანდათან ახლა სხეული მე მგონი ამ ტემპით დასუსტდება, ან არ დასუსტდება. აი ნახავთ რა, ნახავთ. ნუ ყოველ შემთხვევაში თითოეული ადამიანი თვითონ იგრძნობს რა უნდა გააკეთოს. აბა თქვენ როგორ გაიარეთ ეს ორი დღე შიმშილი, თუ მიყურებთ ახლა აქ ვინ შიმშილებთ ან სამი დღე. ორგანიზმში დაიწყო აი მაგალითად დღეს მქონდა ცოტა თავბრუსხვევა, მაგრამ ორგანიზმში აშკარად გრძნობ რა ასიცით, აი სად რა იხსნება, ანუ სად რა პრობლემა იხსნება, მაგას გრძნობ ძალიან მაგრად. როდესაც მედიტაციაში ვარ ხოლმე, მედიტაცია არის ჩემი როგორ იცი, წევარ და თვალები მაქვს დახუჭული, შეიძლება უსმენდე რაღაცა სიამოვნო მუსიკას, მაგრამ ძირითადად წევარ და მაქვს კონცენტრაცია გადატანილი ჩემს შინაგანზე. სად რა ხდება? და აი ჩემს შინაგანზე მაგალითად გონებაში გავდივარ ფეხიდან დაწყებული თავამდე რა ხდება? და სადაც მივალ ხოლმე, აი მაგალითად მივედი ადგილზე, ხო, თითიდან დავიწყე ფეხის თითიდან და გავიარე ტერფი, ავედი მუხლამდე, მივედი გონებით, ხო, გონებით გავიარე. ეს ფეხი იწყებს როგორ გითხრა, აი
შენ გონებით ხარ და ფეხი იწყებს სიგნალს. სიგნალს აძლევს შენ გონებით და ფეხი იწყებს რაღაცა ხდება შიგნით, ხდები. კი არა, მოძრაობას კი არა, კუნთი იწყებს რაღაცნაირად გახსნას. სადაც ეთყობა დაძაბულობა იყო, იმ გახსნას იწყებს. და შენ მომენტებში ხდება ხოლმე, რომ გამოსუნ თქვა დაგჭირდება, იმიტომ რომ იქ რაც გაიხსნა თქვა გამოათავისუფლა ენერგია. ენერგიებზე აქ საკითხი, ხო? უნდა გამოუშვა. გამოუშვა, თორე ეხლა მე ჩემ თავზე ვაკვირდები, სხვაზე არ ვიცი როგორ არის რა. როდესაც მე გავდიოდი პრაქტიკებს, აი მაგალითად ქალბატონს ვეხმარებოდი ფეხების აღდგენაში, ხო? გათიშული ქონდა ფეხები რა. როგორ ქონდა, იცით, გათიშული? არაფერი, ანუ ექიმები ვერანაირი, არაფერს, ყველაფერი რიგზე აქვს ამ ქალბატონს, მაგრამ ფეხს ვერ ხრის, ვერ დადის, კი დადის, მაგრამ ფეხს ვერ ხრის ისე როგორ საჭიროა. და ამაზე ვმუშაობდით ჩვენ და როდესაც უკვე აი გონებრივად გადააქონდა ფეხებში აზრი, ხო? და ფანტომურად მუშაობდა თავის ფეხებზე. აქ ეწყებოდა ამ ქალბატონს ზუსტად იგივე რა ქვია მაგას? ენერგიების გამონთავისუფლებები. აი მაგალითად ესეთ რაღაცებს აკეთებდა, გესმით? ზოგჯერ შეიძლება ხმაც გამოუშვა. აა, ესეთი რაღაცა ხმა, გესმით? აი, იცით როგორი რამეა, რომ თითქოს თუ გინახავთ ფილმებში შეპყრობილების განთავისუფლება რო ხდება ხოლმე. ბოროტისგან გათავისუფლებ და აა რაღაც ხმებს რო გამოსცემენ. ზოგჯერ არის მოთხოვნილება, რომ აი ამ ხმას მიყვე, რა ხმასაც გამოსვლა უნდა, ის ხმა გამოუშვა. აი მაგალითად ეგეთი. ხო? იმიტომ რომ ის ენერგია ისეთი საერთოდ ყველანაირი სტრესი, ყველანაირი დეპრესიული გამოცდილება, რაც ადამიანს ჰქონდა, ზეწოლითი გამოცდილება, რაც ადამიანს ჰქონდა, სხეულში იბეჭდება. სხეული ინახავს და ინფორმაცია სხვადასხვა ნაწილებში გადამუშავდება. გააჩნია რა დატვირთვის სტრესი იყო, ან რა დატვირთვის ზეწოლა იყო. და ამის მიხედვით სხვადასხვა სხეული სხვადასხვა კიდურებში, ან მუცელში, ან სხვადასხვა ადგილებში გადაინახება რა, ან ინახება, ეს არ სად არ მიდის. და ეს აი ამ პროცესების გამოთავისუფლება შენი სხეულიდან. როგორც დემონის გამოსვლა იგივეა და ამ დემონს არ უნდა, რა თქმა უნდა, სხეულიდან გამოთავისუფლდეს, იმას უნდა რომ იქ იცხოვროს, გესმის? და ამის გამოთავისუფლების დროს ხმაც მოდის, ანუ ხმის არ შეგეშინდეთ, რომ აი თქვენ ახლა მარტო რო ხართ მედიტაციის დროს და რაღაცა ან ყვირილი მოგინათ და ან უცნაური სუნთქვა, ან თუნდაც კნესა, ხო? ანუ კნესა ხო არის, ახლა არსებობენ ადამიანები, უკვე გაშეშებულები რო არიან. მე მოგიყვებით ერთ მაგალითს. ჩემი ცხოვრებიდან ისიც, გერმანიაში როდესაც ცხოვრობდი, კორპუსებში ვიყავით რა და ერთ-ერთი, ანუ ჩვენ მომდევნო კორპუსში იქვი ახლოს იყო ავადმყოფ მოხუცთა და თავშესაფარი. კორპუსში სართულ მთლიან სართულზე იყო ეს გაკეთებული და ყოველ დილით მესმოდა ადამიანის აი ესეთი ხმა. ა ეს ხმა იყო საშინელი, ჯოჯოხეთური ხმა იყო. ყოველ დილით, ყოველ საღამო საჭმელად ვიჯექი ეს ხმა, მესმოდა დავიტანჯი ამ ხმის გამო რა და საბოლოო ჯამში ვიფიქრე, რომ მე თვითონ უნდა გავიგო ეს რა ხმა არის რა. მანამდე არ ვიცოდი, რომ ესეთი რაღაც იყო იქვე ახლოს და გავყევი ამ ხმას და მივყევი სადაც იყო და მივადექი. ხო და თან წავიღე ისენი, რა ქვია, სპირიდონ ტრიუმფონტელეს ზეთი. ხო და რომ მივედი აქ ამ ადგილზე, ხო? აღმოვაჩინე, რომ აქ ქონია თურმე თავშესაფარი და ვკითხი ამ გოგოს, მომლელი ვინც იყო იქ, რომ მეთქი შეიძლება მეთქი ვნახოთ თქო ეს ხმა, თქო, იმიტომ რომ ძალიან მაწუხებს მეთქი და ვინ გამოსცემს მეთქი ამ ხმას, თქო, მაინტერესებს, თქო რა და მე რეალურად კარგად ვიგრძნობ მეთქი თავს, რომ მეცოდინება რა ხდება. ხო და შემიყვანა ამ გოგომ ქალთან, რომელიც იყო მთლიანად გაშეშებული.
იწვა. აი სასყიდელი სარეცელზე იწვა რა. თვალებსაც არ აი თვალებიც გაშეშებული ქონდა და გვერდის გვერდზე გახედვა არ შეეძლო. ხო და ვიჯექი ამ ქალთან რა და ამ მეთდას ველაპარაკები რომ მეთქი აი მეთქი ნათესავებით უყავს მეთქი ამ ქალს თქო რა, იმიტომ რომ შეპყრობილია ეს ქალი, ხედავ რა. ნათესავებით უმოდიან მეთქი აკითხავენ თქო. კიო მოდიანო და რაღაცა ბუშტებს ბუშტები მოაქვთო და ვითომ რაღაცებს საუბრებიანო, მაგრამ ძირითადად არ შეუძლა განძრევაო რა. ხო და მე იცი რა რა ვქენი, ეს ზეთი წაუსი შუბლზე და ამ გოგოს ველაპარაკები რომ მეთქი თუ მოინდომებს მეთქი გამოჯამრთელდება მეთქი თვითონ თქო და აი მე მჯერა მეთქი რომ გამოჯამრთელდება თქო და ეს ქალი ხო წევს ესე და იყურება ჭერისკენ რა, თვალების განძრევაც არ შეეძლო. ხო და რაღაც მომენტში ეთყობა ძალიან მაგრა დააინტერესა ვინ ვიყავი და ეს თვალები ჩემსკენ გადმოსია, ესე ნელა და დამინახა ვინ ვიყავი და ეს გოგო მეუბნება მერე რომ ესეთი რაღაცაო არ შეეძლო, ანუ არ მოსვლიაო ეგო, ვერ ანძრევდაო თვალებსო რა, თვალებიც ქონდა გაშეშებულია და შეპყრობილი რო იყო ეს ქალი მივხვდი, მაგრამ მე ვუთხარი მათ რომ მეთქი შემიძლია მეთქი დავეხმარო მეთქი ამ ქალს თქო, მაგრამ ჩემინებით არ ართქო რა, თუ ოჯახის წევრები მოინდომებენ მეთქი და დავუტოვე ჩემი ტელეფონის ნომერი, მაგრამ აღარ დამიკავშირდნენ. თუმცა მე მინდა გითხრათ რომ ამ ქალის ხმა მე იმ დღიდან აღარ გამიგია. არ ვიცი რა მოუვიდა იმ ქალს, შეიძლება გარდაიცვალა კიდეც. ან შეიძლება მე აღარ მესმოდა. ან შეიძლება არ ვიცი რა, მოკლედ ყოველ შემთხვევაში ესეთი მომენტებიც არის რომ ორგანიზმი უკვე იმდენად დატვირთულია აი ამ განსაცდელებით რომ აშეშებს მთლიანად ორგანიზმს. დემონი, ანუ ერთი კი არა, უამრავი და ლეგიონია შესული შიგნით რა. და ამ ლეგიონის გამოდევნა ან ვიღაცა წმინდანის მიერ უნდა მოხდეს, ან შენ თვითონ უნდა განიწმინდო, შენ თვითონ უნდა ჩართო შენს თავში რაღაცა მექანიზმი, რომელიც დაიწყებს ამ დემონების გამოდევნას. და შიმშილი ერთ-ერთი მეთოდია, რომელიც აი ამ დემონების გამოდევნაში გიწყობს ხელს. და სხეულის გამოთავისუფლებაში. ამიტომ ქრისტემ ყველა დემონის სახელი იცოდა და ზუსტად იცოდა ხდებოდა ვისში რა დემონი იყო, იმიტომ რომ იმას თავისი თავიანთი ისენი აქვს რა, მერკმალები, მერკმალი არის ნიშნები აქვს, თავიანთი ნიშნებით გამოიხატებიან ესა თუ ის დემონები და ზუსტად იცოდა რაც იყო და სახელს უბრძანებდა ქრისტე და იქიდან გამოიდევნებოდა მთლიანად ეს ლეგიონი, მაგრამ ქრისტეს ამის უფლება ჰქონდა, იმიტომ რომ თვითონ გამოდევნილი ყავდა უკვე თავისი სხეულიდან ყველანაირი დემონი. ან თვითონ იდგა უკვე სატანის მბრძანებლად. ანუ წმინდანები, რომლებმაც საკუთარი სხეულის გამოთავისუფლება შეძლეს დემონებისგან, შეუძლიათ ხვებიც გამოათავისუფლონ დემონებისგან. ამიტომ არის შეიძლება მე ჩემთან რომ მოდის, ასე ვთქვათ, ავადმყოფი ადამიანი, ზუსტად ის ადგილი მტკივდება, სადაც მას ტკივილი აქვს. და ძირითადად ქალბატონებში არის ეს პირველი ჩაკრა, ეს არის საკრალური სასქესო ორგანო და საშვილოსნოს ჩაკრები აქვს ძირითადად დაზიანებული. და სხვათა შორის მამაკაცებშიც არის ესეთი მომენტები, რომ პირველი ჩაკრა აქვთ გათიშული. და როგორც კი მიდის ეს ადამიანი, ეს ტკივილი ეგრევე მეშვება. ზოგიერთ ადამიანს, ანუ ძალიან ბევრს აქვს არიციან შეიძლება, შეიძლება ამ ტკივილს მიჩვეული არ არიან. ან იციან, მიჩვეული არიან და აღარ ახსოვთ. ჭიპის ქვედა ნაწილიდან აქვთ ძალიან ბევრს პრობლემები რა. ეს არის პირველი ფესვების ჩაკრას უწოდებენ გერმანელები და ქართულად ალბათ არ ვიცი რა ეწოდება. და ამაზე მუშაობას როცა იწყებ, იქ იმხელა ენერგიები გამოთავისუფლდება, რომ რა ვიცი, ხა მე მაგალითად
იმდენად მიმღები ვარ, რომ მერე მე თვითონ მიწევს ხოლმე ჩალენჯი იმაზე, რომ გამოვდევნო ეს ამდენი რაღაცეები რა და რაღაც შემთხვევაში დიდი ხნით პაუზას ვიღებ ხოლმე იმ მხრივ, რომ მე თვითონ არ დავზიანდე. ანუ მე არ ვარ ეხლა ისეთი, რომ დღეს რომ მოვარჩენ ადამიანს, ხვალ უკვე სხვისთვის ის ვიყო რა მზად. და თუმცა მინდა გითხრათ, რომ რწმენი საკითხია. რწმენ აი ნახეთ, ქალბატონი, რომელსაც აი ამ ფეხების დაბლოკვას ზე მუშაობდი, ხო, განბლოკვაზე, პირველივე სეანსის მერე ამ ქალბატონად გაიარა ჩვეულებრივად და თვითონაც უკვირდა. ხო, და მერე რა მოხდა ნახეთ, მისმა ოჯახის წევრმა უთხრა ისეთი რაღაც, რომ ისევ დაბლოკა, გესმით? და მეორე დღეს ეს ქალი ვეღარ დადიოდა და იძახდა, რომ რა დამემართაო, რა ხო დავდიოდი გუშინ ჩვეულებრივად დავდიოდი, აი ამ ხედან იმ ხე იქამდე მივედიო და თან მიკვირდაო და მეუბნებოდიო ჩემს მეუღლესო, რომ აი ნახე რა კარგად დავდივარო და რა დამემართა ვერ გავიგეო. მე კი გავიგე, რაც დაემართა, მაგრამ საკმე იმაშია, რომ რწმენის საკითხია რა. როგორც დააჯერებ შენს თავს, მე მაგაზე უკვე ვეღარ ვმუშაობ, იმიტომ რომ როცა ადამიანს რწმენა ეკეტება, იქ უკვე მე ვეღარ ვშველი, იმიტომ რომ თავისი რწმენით იკურნება თვითონ ადამიანი. მე უბრალოდ ვეშველები მასში რა და თუ ეს რწმენა არ აქვს და კარგავს, აი მან უკვე ვეღარაფერს ვეღარ ვახერხებ. ამიტომ ყველა ადამიანს ეუბნები რა, თვითონ შეუძლია განიკურნოს თავისი თავი, როგორც ქრისტე ეუბნება იმ ადამიანს, იმ ქალს, რომელიც დედათა წესით იყო დაავადებული, შენმა რწმენამ განგკურნა. და მადლობას უხდის ამ ქალბატონს, რომ ჩვენ მამამ გამოგზავნა ჩემთან, იმიტომ შენმა შენ იმხელა რწმენით შემეხე, რომ შენმა რწმენამ განგკურნა და მე არაფერს შუაში ვარ, გესმის? უბრალოდ ქრისტემ იგრძნო, რომ ამ ქალს იმხელა რწმენა ჰქონდა, თავის რწმენამ განკურნა. იმ პროცესით, რა პროცესითაც მან შეეხო სამოსელზე. ეგ არის რა, ჩვენ რწმენაში თუ არ ვივარჯიშეთ, არაფერი არ გუშველის, აბსოლუტურად არაფერი არ გუშველის რა. ჩემი ცხოვრებისეული გამოცდილებებიდან მე ვიცი, რომ ადამიანები რწმენით იკურნებიან და 100%-ით იკურნებიან. აქ არ არის საჭირო მაგიის ჩარევა და იმის ჩარევა, რომ აი ექიმთან წახვიდე და იმას ქნა და ეს ქნა და ის ქნა. გესმით? რწმენა არის, ამიტომ სიტყვით შეიძლება ადამიანი მოკლა. აი ხო ნახეთ, მე ვიცი ესეთი ისტორია, რომელ გოგოსაც დაუდგინეს მეოთხე სტადიის სიმსივნე. და მეოთხე სტადიის სიმსივნის დროს გერმანიაში ექიმები ვсё აღარ აძლევდნენ ამ გოგოს შანსს რა. და საქმე იმაშია, რომ საქართველოში რომ ჩამოვიდა ეს გოგო, მერე მონაზვნებმა იმებმა უთხრეს, რომ აი შენ შეძლებ ამ ყველაფერს და კარგად იყო ეს გოგო და ყველაფერი, ანუ ველ როგორ გითხრათ, აქტიური იყო ცხოვრებაში, რომ აღარ იყო ესე, რომ აი მოუკვდები და გააქტიურდა თავის ცხოვრებით, გააქტიურდა. როგორც კი ისევ გერმანიაში ჩავიდა ექიმთან, ექიმმა უთხრა ესეთი სიტყვები რა: შენ რა ილუზიებში ცხოვრობო? ამ მდგომარეობიდან ხალხი ვეღარ გამოდისო. და ეს გოგო იმ დღიდან ჩავარდა ლოგინა და კიდევაც გაიყვანეს. არ შეიძლება, სიტყვას აქვს ძალიან დიდი რწმენის მიცემა შეუძლია სიტყვას და ადამიანის გადარჩენა მხოლოდ სიტყვას შეუძლია რა. სიტყვა მხოლოდ სიტყვასაც შეუძლია, გესმინდა? ეს არის მნიშვნელოვანი. დომნა დღემშვიდობისა. ასე რომ აი ახლა ეს კერკი ჩავიდე პირში და წუწნი და გამოყოფს ნერწყს. ნერწყი უკვე ალბათ თავისებურად კუჩს აწვდის იმ იმპულსს, რომ შენ აღარ გშია, საჭმელი ჩამოდის. ხო და ახლა შიმშილმა გადამიარა. დღეს დილით მაგრად ძაამშიოდა და
აუ მე თქვი ვერ გავძლებ, დღეს ვერ გავძლებ, მაგრამ აგი აღან პირველი საათი გახდა უკვე. პირველი საათი გახდა უკვე და დღეს როგორ ვერ გავძლებ, კაცო, მაგას რა უნდა. კარგი ის არის, რომ მთლიანად აი ეს ფრონტიტი სუფთავდება და სუფთავდება, სუფთავდება და სუფთავდება და კარგია ეგ ძალიან. კითხვები ხომ არ გაქვთ? აი მე მაგალითად ეხლა ზოგჯერ სიზმარშიც მასწავლიან ხოლმე რაღაცეებს რა. აი მაგალითად ლავენდელზე მითხრეს, რისი წამალია. და ლავენდაზე ხო, ქართულად ლავენდა ქვია. ეს ლავენდა პირდაპირ თვითონ დაიწყო ლავენდამ ლაპარაკი. ლავენდას ყვავილმა მითხრა, რომ მე ამას ვკურნა. მადლობა ლალი. ამას ვკურნაო მითხრა. მეორეზე მითხრეს, ანუ ნახე, კიდე მითხრეს ესეთი რაღაც სიზმარში, რომ ვუყურებითო ხელი გადამეფრცქნა და ხელში იყო ლავა. ცხელი ლავა. და ვფიქრობ კაცო, რატო არ მეწვის მეთქი, რატო ვერ გრძნობდი, რომ ეს ლავა იყო თქო რა და აქ მითხრეს ესეთი რაღაც, რომ ყოველ დღე გადადი, ჩვენთან არის ესეთი გოგირდის წყალი არა, გოგირდის წყალი ამოედინება წნევით მიწიდან. ეს ზოგი სვავს, ზოგი არ სვავს, რაღაცა კვერცხის გემო სუნი აქვს და გემოც ეგეთი აქვს. ლაყი კვერცხის გემო და სუნი აქვს. არა, ლაყი კი არა, მოხარშული კვერცხის გემო და სუნი აქვს და ყოველ დღე გადადი და დალიე ის წყალი, ესე მითხრეს. მე მაშინ არც ვიცოდი, რომ რაღაც ავადმყოფობა მქონდა გესმის და ამის მერე მოხდა ისე, რომ გავიგე, რომ რაღაცა ვირუსი მაქვს და ეს ვირუსი, მოკლედ ამ ვირუს ამ ვირუსის მხოლოდ ამოკვეთაა საჭირო, ისე ვერ იკურნება თურმე რა და გავამზადე, ნუ საოპერაციოდ ვიყავი უკვე გამზადებული. მივდიოდი, იმ დღეს უნდა გამეკეთებინა ოპერაცია რა. და ასტროლოგიურ რუკაში ჩავიხედე. რუკაში ჩავიხედე და ვხედავ პირდაპირ სასიკვდილო სატურნის კონსტელაცია მიზის იმ დღეს რა. მე თვითონ შანსი არ არის დღეს ჩემი ოპერაციის გაკეთება არ შეიძლება გესმის და მივედი და უთხარი რომ მეთქი დღეს არ მინდა მეთქი ოპერაციის გაკეთება, გადავდოთ მეთქი. ხო და კარგიო, გადავდოთ რადგან ეგრე ხარო განწყობილიო, გადავდოთ და ავდექი და ამ დღეებში თან მოხდა ესეთი რაღაც რა. ეს სასიკვდილო ის ხომ აქვს რუკაში, ხედავ რომ სასიკვდილო ის მაქვს. რა ქვია მაგას, კონსტელაცია სატურნი ზის ძალიან ცუდ ადგილზე. ხო და რა ვქნა, მე ვთქვი, ეს ოპერაციის გაკეთება საერთოდ არ მიგრძნობს გული, რომ ოპერაცია უნდა გავიკეთო რა და მოდი მე ვთქვი, სხვა გზებს მოვძებნი და სხვა გზები აღმოვაჩინე, რომ აი ჰიროდოთერაპია ძალიან კარგი არის რა და ჰიროდოთერაპიას გავაკეთებ მე ვთქვი და მივდივარ ეხლა დავიწყე ამ ჰიროდოთერაპიის, უკვე დაწყებული მაქვს ეს ჰიროდოთერაპია და აღმოჩნდა ესე, რომ ეს ჰიროდოთერაპიის ბანკაში რაც მქონდა ეს წურველები, ჩვენთან მოსახვევი არის ისეთი, რომ გადატრიალდა ეს ბანკა და ამ ბანკისკენ რო წავედი, მთლიანად დამავიწყდა, რომ აქ მოსახვევია და მანქანაზე ვზივა რა და
შევეჯახე სტოლბას და გადმოტრიალდი. მანქანა გადმოტრიალდა რა და მე ვერ ხვდები რა მოხდა. მე მომეხმარენ იქ რაღაც გაასწორეს ეს მანქანა გადმოვედი და ის ვარ რა ქვია შოკში ვარ, იმიტომ რომ რას ხედა ვიცით? ის კი არ ავარია რომ მომივიდა, იმაზე კი არ ნერვიულობ. ვხედავ იმას რომ სიკვდილს ავწდი რაღაცა 1-40 სანტიმეტრით. და როგორ ავწდი ახლა რა? ეს მანქანა სტოლბას რო არ დაჯახებოდა, მე მივდიოდი პირდაპირ ხრამში ვარდებოდი, ხვდებით? და ამ სტოლბას რომ აცდენილი იყო ამ 40 სანტიმეტრით ეს მანქანა, შოლ დაივიწყე, მე ვეღარ მოვასწრებდი ვერანაირ ქმედებას და ვარდებოდი პირდაპირ რამდენიმე მეტრში იყო უკვე გადასავარდნი და არა ისეთი რომ დაცულია მოაჯირები რო აქვს, არამედ ჩვეულებრივი გადასავარდნი. და ამ დღეებში ვფიქრობ რა, რომ შანსი არ არის, აი როგორც ისინი მექაჩებიან საიქიოს, ისი ანგელოზები მიცავენ აქეთ ხარეს რა და ვამბობ რომ აი რაღაცნაირად უნდა დავიწყო სხვა აზროვნება, იმიტომ რომ უკვე ის რომ გავთიშო ყველანაირი ის მესიჯები, რასაც მაძლევენ, არ შეიძლება. იმიტომ რომ პირდაპირი კავშირით მითხრეს რომ ეხლა გამოფხიზლდი რა, გამოფხიზლდი და იმ დღიდან გამოფხიზლდი. იმ დღიდან სულ სხვა ცხოვრება დავიწყე, მაგრამ საქმე იმაშია რომ მე იმას არ ვაკეთებდი რაც მითხრეს სიზმარში. ყოველდღიურად გადავსულიყავი და წყალი დამელია. გესმის? ეს არის მნიშვნელოვანი. სიზმრებს უნდა მოусმინოთ რა. დომნა, ცოტა თაობრო მესხმის, შიმშილის გრძნობა არა მაქვს, სიზმრად მიცვალებულებთან ვარ. აი ნახე დომნა, კარგია თუ შიმშილის გრძნობა არ გაქვს, თაობრო თუ გესხმის დაწექი და ანუ არ იმოძრავო ბევრი. დაწექი ჯობია. მიცვალებულები უკვე კავშირს იწყებენ შენთან. მეცხადებიან ხოლმე მიცვალებულები. და ნიშნებს გაძლევენ, დაიმახსოვრე რეებს გეუბნებიან, ანუ რა ნიშნებს მოგცემენ. ხო და ის ოპერაცია დღემდე არ გამიკეთებია მეგობრებო და საერთოდ რა ვიცი, შენი ვარ გრძნობ თავს. მაგრამ გავიარე ქირუდოთერაპია. ქირუდოთერაპია არის წურბელების თერაპია. ხო და მე რო ვკითხე ექიმს, სხვა ექიმს რომ არის შესაძლებელი ამ ვირუსის ისე განკურნება, ანუ თავისთავად განიკურნოს, მითხრა რომ კიო, როგორ არაო, მაგრამ თქვენ ასაკშიო აღარო. კი აბა. ვირუსი არის მესიჯი. ვირუს უბრძანებ და გადის. მთავარია იცოდე როგორ უბრძანო. დომნა, ისე როგორ გრძნობ, აი სხეულში ცვლილებები მიდის, პროცესები რაც მიდის, შენთვის სასიამოვნო პროცესებია, გარდა აი ამ თავბრუსხვევისა, რომ ცოტა დისკომფორტს გვიქმნის ეს თავბრუსხვევა და საფრთხილოა ხოლმე, აი რომ წამოდგები უცბად, არ წამოდგე. მე პირველ მეორე დღეს როცა შიმშილობდი, მეორე კვირას, ხო? ეგ დამემართა რომ მთლიანად ისე გამთიშა ამ მომენტალურად რა, ძალიან წამიერი გათიშვა იყო, მაგრამ წამიერი გათიშვა ისეთი იყო, რომ ვხედავ ხელიდან, ანუ ვხედავ მობილური დავარდა, მაგრამ ვერ ვგრძნობ რომ ხელიდან გამივარდა. ეს იყო გათიშვა წამიერი, მაგრამ დღე ეს ორი დღე ჩაულაბრივათ ვარ, არანაირი ესეთი რაღაც არ მომსვლია და დღესაც ჩაულაბრივათ ვარ. ცოტა თავბრუსხვევა მეც მაქვს. ხო და ეს ვირუსი, მეგობრებო, ნახეთ რა იყო. ამ ვირუსის თვისება იყო ესეთი, რომ არ ვიცოდით როგორი სახის ვირუსია. არის ეს აგრესიული ვირუსი თუ არის ეს კეთილთვისებიანი ვირუსი. და ამის
ამის ამოჭრის შემდეგ თქვა დაითესებოდა და ამ დათესვის ნიადაგზე გავიგებდით კეთილთვისებიანია თუ ავთვისებიანია რა. ხო და აღმოჩნდა ისე რომ ინფორმაცია მოვიჭია ამ ვირუსთან დაკავშირებით. აღმოჩნდა ისე რომ ეს ვირუსი მხოლოდ ავთვისებიანია. ანუ აქ ამ ვირუსის კეთილთვისებიანი მხარე არ არსებობს. და ავთვისებიან მხარეს როგორც კი ხელს დაადებ, ხო? ну იგივე სიმსივნე უკვე სიმსივნეში გადაიზრდება და იქ უკვე შენ ჩაო დაიმშვიდობე მერე ყველაფერს. იმიტომ რომ ავთვისებიანი ვირუსის გამკლავება თუ კი ხელს დაადებ მას უკვე შეუძლებელია თითქმის რა. ხელი არ უნდა დაადო. და იმ დღეს მე როდესაც დავინახე რომ აი მე თქვი სასიკვდილო სატურნი მყავს დღეს და სასიკვდილო სატურნის ნიადაგზე გადავდა ეს ოპერაცია და დღემდე არ გამიკეთებია. და როგორ გითხრათ რა, ამ ვირუსის დამარცხება შენივე ძალებით შეიძლება. სანამ ხელს დაადებინებ და სანამ გადაიზრდება ავთვისებიანში. ავთვისებიანი სიმსივნე მე უცბად ვრცელდება ორგანიზმში და უცბად გავრცელების შედეგად ვეღარ ასწრებ ქმედებას, გესმის? ამიტომ მე ვურჩევ ხოლმე ქალბატონებს, რომლებსაც დაუდგენენ რაღაცა ვირუს და ამის ამოკვეთას ურჩევენ ექიმები, ვურჩევ რომ თვითონვე თავისი ძალებით განკურნონ ეს ვირუსი. და ამის განკურნება არის შესაძლებელი. და მე რომ გამეკეთებინა ოპერაცია, ჩათვალეთ რომ დღეს ცოცხალი აღარ ვიქნებოდი. ამიტომ გეუბნებით, რაღაცა ძალებმა გადამარჩინეს. და გადამარჩინეს ზეციურმა ძალებმა, იმიტომ რომ აუცილებელი იყო ჩემი გადარჩენა. და ავთვისებიანი რო იყო, ავთვისებიანი კი არა, ანუ როგორ გითხრათ, გადაგვარებული უჯრედები, ესე სიმსივნეს ეწოდება გადაგვარებული უჯრედები. გადაგვარებული უჯრედები რომ იყო ჩემს ორგანიზმში, ეს გადავამოწმე უკვე რა ქვია მაგას? მოიცა, გამახსენდება. ჰემოსკანირებაზე. ჰემოსკანირება არის, ეს გიჩვლიტავენ აქ და სისხლიდან ხედავენ შენს ორგანიზმში რანაირი უჯრედები არის. საერთოდ ყველა ძალიან საყვარელი გოგო არის ერთი ჰოლოტროპულზე გავიცანი და იმასთან მივედი რა და ჰემოსკანირების ნიადაგზე დავინახეთ, რომ ეს გადაგვარებული უჯრედები არსებობდა ჩემს ორგანიზმში. ანუ სიმსივნის საშიშროება იყო. სიმსივნის საშიშროება კი არა, სიმსივნე უკვე იყო ჩემს ორგანიზმში, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მე ამისთვის ხელი რომ მომეკიდა, უკვე ძალიან გავრცელდებოდა. და როგორც გითხარით, მე ჰიდროთერაპიით და აი ამ ჩემი ფსიქოლოგიური მიდგომით ეს დრო, ანუ გადავიტანე რა, რამდენიმე თვე ვიარე ჰიდროთერაპიაზე და სუფთა ჰაერზე და შემდეგ კიდე გადავამოწმე ჰიდროთერაპიით. ესა, ჰიდროთერაპიით კი არა, ჰემოსკანირებით. და ჰემოსკანირებაში უკვე აღარ ჩანდა ეს გადაგვარებული უჯრედები. ანუ განიკურნა ორგანიზმი. გესმით? როცა შეიძლებოდა დასრულებულიყო ტრაგიკულად. აქ არის ინტუიცია, ამიტომ ვამბობ, რომ ინტუიციას მოусვინეთ, შინაგან ხმას მოусვინეთ. შინაგანი ხმა მეუბნებოდა, რომ არ არის საჭირო ეს ყველაფერი. და მე ხლა ცოდნაც მიწყობს ხელს, იმიტომ რომ მე გარკვეული ვარ ასტროლოგიაში, ასტროლოგიური ვარსკვლავებთან წყობა როგორ არის და რა არის საჭირო და როგორ ეს პირდაპირ დავინახე და ამიტომ რა ვიცი ხა, ამიტომ ვამბობ, რომ ზეციურმა ძალებმა გადამარჩინეს მეთქი, აბა ხა ეშმაკები ხوار გადამარჩენდნენ, ხო? მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, ყურადღებაა საჭირო რა. ექიმებს კიდიათ რა. რა გონია რომ ექიმებმა არიციან ეს ყველაფერი, მაგრამ არ გეუბნებიან რა. იმათვის ხარ შენ
სასაკლაოზე ხარ მისული და ვсё რა. თუ გონიერი ხარ გადარჩები, თუ არ ხარ გონიერი მათი საცდელი ბაჭი აღმოჩნდება. ჩვეულებრივად სახლში ყველაფერს ვაკეთებ ღამით გაზების გამო მუცელი მტკიოდა. ხო, ეგ მანდ იწება უკვე პროცესი, ნახე? პროცესი იწება ის რაც თქვათ ნაწლავებში იყო ნეშონპალა დაგროვებული, დაგროვილი და თავისუფლება უკვე ნაწლავს ეხსნება და აქედან გაზებიც წარმოიქმნება და ეს არ ჩვეულებრივია. ნაწლავზე იმდენი ქვა არის მიკრული, რომ ერთ-ერთი გამოცდილი ექიმის თქმით, 4 კილომდეც კი იწონის. იმდენი ქვა არის აკრული ნაწლავზე. და ამის გამოთავისუფლება ხშირად ხდება აი ესეთი რაღაცებით, ჩარევით რა, სწორი კვებით და მრავალი სხვადასხვა მეთოდით. შიმშილითაც ალბათ. ჩემს მატრიცაში ესეთი მონაცემი მაქვს რა, რომ ქრონიკული დაავადებების განკურნება მიწევს. ანუ ჩემი მატრიცის მოთხოვნილება, რომ ქრონიკული დაავადებები განვკურნო ჩემს თავზე. და მართლაც მოვახდინე ეგ, ანუ ჩიყვი განკურნე ჩემს თავზე. ეხლა რაც მოგიყევით ეგეც განკურნე როგორც შანს ღვთისნებით და კიდე რა ქრონიკული რა იყო? აი ერთი ქრონიკული არის კიდე ალერგია რა. ამ ალერგიულ ფონს უნდა მოვერიო. უნდა განვკურნო ეს ალერგიული ფონიც. ალერგიული ფონი არის ორგანიზმში მომატებული სხვადასხვა მჟავიანობები, სხვადასხვა არასასურველი ბაქტერია. ალბათ კუჭნაწლავთა მიმოქცევის არასწორი ქმედება, მაგალითად ბავშვობაში თუ ძალიან ბევრ შაქარს გაჭმევდნენ და შაქარზე გაიზარდე, ეს მთლიანად არღვევს და თუ ანტიბიოტიკებს იღებდით, მთლიანად დარღვეული არის ესე იგი ბაქტერიული ბალანსი ნაწლავებში. ამის აღდგენა არის შესაძლებელი. და ბავშვობაში ამ ალერგიულ ფონზე, ესე იგი წამალზე მასმევდნენ და ეს, რა თქმა უნდა, თავისთავად იწვევს მერე ალერგიული ფონის ამაღლებას და ასე შემდეგ რა. მოკლედ ექიმებმა არაფერი არიციან კარგად. თორე ექიმებს რო სწოდნოდათ, მიხვდებოდნენ, რომ ალერგიული ფონი მაგ და წამლებს კი აღარ დამალევინებდნენ და გამჭყიპავდნენ, ნემსებს მირჩობდნენ თან. ეს ალერგიული ფონი რომ მოიხსნათ, სუნთქვა მეკეტებოდა. მეტყოდნენ, რომ სუფთა ჰაერზე გაიყვანეთ ბავშვი და კარგად გამოჯამრთელდება. მე მამაჩემმა მიხვდა. და ჰაერზე გამიყვანა და გადამიარა ალერგიამ. სუნთქვა დამიწყნარდა. მამაჩემმა კი მიხვდა, მაგრამ მე არავინ არაფერი არ გააკეთა. ისევე იმ სახლში ზაფხულობით მიწევდა ხოლმე ალერგიის. გარეთ ხوار გავიდოდი ახლა ბავშვი და იქ ხوار დავიძინებდი. რავიც კარავი მაინც დაედგათ გარე და იქ დავეწოლე დავეძინე. მოკლედ რა. მაგრამ ყველაფერი გამოცდილება და გამოცდილების ნიადაგზე ადამიანები სწავლობენ. სხვა შემთხვევაში ადამიანები სწავლობენ წიგნებიდან, რომელიც ნახევარფეხზე აქვთ გათავისებული. თუმცა ძალიან მაგარი ხარ ეს ორი დღე, ანუ დღეს ბოლო დღეა, ხო? შენთვის მეორე დღეა. დედაჩემისნაირად დაიწყე, მე მგონი შენს, ერთი კვირის მერე. და სხვათა შორის ერთმა ქალბატონმა დაიწყო და იმას საერთოდ არ გაუჭირდა შიმშილი ორი დღის მანძილზე. ასე რომ ყოჩაღები ხართ. ხედავთ, რეები ხდება უკვე? ეს არ გეგონოთ, რომ ტყუილად დაიწყეთ შიმშილი. ეს შიმშილი აბსოლუტურად ყველანაირ ბოროტებას დაანგრევს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ რა მოტივითაც შიმშილობთ, ის მოტივი არის მნიშვნელოვანი და არა გახდომის მიზნით და გამოჯამრთელების მიზნით.
რა თქმა უნდა, გამოჯანმრთელების მიზნითაც, იმიტომ რომ თავისთავად როცა შენ თავს აჯანმრთელებ, შენს გარშემო 10 და 1000 ჯანმრთელდება და ჯანმრთელი გარემო ნიშნავს ჯანმრთელ ადამიანს. გაკოცეთ მეგობრებო და პირიქით, ჯანმრთელი ადამიანი ჯანმრთელ გარემოს ნიშნავს. რაც შენში ხდება, ის ხდება გარეთაც. ყველაფერი თავისთავად ადგილზე ლაგდება ახლა. ა დღეს მესამია, დომნა, მაგარი ხარ. ესე იგი, ერთად მივდივართ მე და შენ. ყოჩა, ყოჩა, მაგარია. ხო, აი თუ კერკი არ გაქვს, დომნა, ლობიოს მარცვალი ჩაიდე პირში და ის წუწნე. აი ლობიოს მარცვალის ხელაა ეს. კარგი მეგობრებო, ახლა დაგემშვიდობებით მე თქვენ და ალბათ თქვენიცით გაკოცეთ. ბევრი. ქრისტე არის ჩვენთან, არს და იყოს. ხო, წყალი დალიეთონა კი. წყალი აუცილებელი. ცირა ვაშლის ძმარი შეიძლება გაურიო მაგ წყალში. ვაშლის ძმარი ცოტა ძალიან ცოტა ესე სუფრის კოზი. კარგათ აბა.